იმერეთის მხარის გუბერნატორი ზაზა მეფარიშვილი რაიონებში შეხვედრებს ისევ აგრძელებს. 15 მაისს გუბერნატორის სამუშაო ვიზიტით ტყიბულში იმყოფებოდა, სადაც მან მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა. მას შემდეგ, რაც ის ადგილზე გაეცნო მუხურა ტყიბულის გზაზე ბეტონის საფარიანი გზის მშენებლობასა და ქალაქში მშენებარე ქართული ჭიდაობის არენაზე მიმდინარე სამუშაოებს, ზაზა მეფარიშვილმა სამუშაო შეხვედრა მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში გამართა, რომელსაც მუნიციპალიტეტის გამგებელთან ერთად სამსახურის უფროსები, სოფლის თემების რწმუნებულები და საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. Губернаторმა შეხვედრაზე რეგიონში მიმდინარე მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბრა და საზოგადოებრივი სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ისანგარიში მოისმინა, რომელიც ადმინისტრაციულმა აქტივმა წარმოადგინა. ასევე დაისახა მომავალი გეგმები და განისაზღვრა 6 თვეზე განსახილველი პროექტების პრიორიტეტულობა. ვიზიტის მთავარი მიზანი არის პირველი მიმდინარე პროექტები უშუალოდ მოხდეს მისი მონიტორინგი უშუალოდ ჩართულობით, ხოლო მეორე დღეს უკვე ფორმატი შევცვალეთ, როგორაც იყო შეთანხმებული, ანუ საზოგადოების წარმოადგენლებთან ერთად ანგარიში წარმოადგინა უკვე ადმინისტრაციული აქტივმა და შესაბამისად ჩვენი მხრიდან გუბერნატორმა წარდგენილი იყო ყველა ის ინფორმაცია, რომელიც აუცილებელი იყო მისაწოდებლად. Да, ви медовне про мес утвердობა მოგცემს როგორც ჩვენ შედეგს ადმინისტრაციულ სამსახურების წარმოადგენლებს, ასევე თავად საზოგადოებას კითხით რომ ინფორმაცია იქნება უფრო გამჭირვალე მათთვის, უფრო ხელმისაწვდომი, ხოლო ჩვენთვის მეტი მხარდაჭერა და მეტი საზოგადოებიდან კონტროლი იმისა თუ რამდენად სწორად და პრიორიტეტულად მიმდინარეობს დღეს პროექტები. ამავე დროს უკვე ჩვენ განვიხილეთ მომდენო 6 თვის ექსპრესზე განსახილველი პროექტების პრიორიტეტულობა და ახლობით ერთ თვეში სანამ ვიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას, ვიმედოვნებ, რომ საზოგადოებიდან სწორად იქნება ამოჭრილი მათი მნიშვნელობა და პრიორიტეტები. ორი თვის უკვე გვქონდა ჩვენ შეხვედრა გუბერნატორთან. დავალებები მივიღეთ შესაბამისად, ნაწილის შესრულება, ნაწილის შესრულების პროცესში განვიხილეთ ინფრასტრუქტურული პროექტები, მაშინ მზადდებოდა. ახლა შემაჯამებელი 4 თვის განმავლობაში გაწეული მუშაობის შესახებ ინფორმაცია გაუკეთებს საზოგადოებას. თუ გვიდა ჩვენ წინსვლა და პროგრესი, თვითკრიტიკულად უნდა მოვიყოთ საკუთარ საქმეებს და საკუთარ თავსაც. ასევე მე ურჩევდი ყველა სამსახურის ხელმძღვანელს დღევანდელი შეხვედრიდან ცოტა კრიტიკულად მიუღია საკუთარ საქმიანობას და დასვნები გააკეთო. რაც ეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ჩვენ 7 პროექტი გვაქვს დაგეგმილი მიმდინარე წელს, მათ შორის ტყიბული მუხურის 2 კილომეტრ ნახევარიანი გზა უკვე დაკონტრაქტებულია და თვითონ ნახეთ რომ სამშენებლო კომპანია გამარჯვებული უკვე შეუდგა საქმიანობას დღევანდელი დღიდან, დაკონტრაქტებული არის ხელშეკრულება სპორტის სასახლესთან დაკავშირებით, 400,000 ლარი იყო სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი და 302,000-ში გამარჯვა ელექტრონულ ტენდერში შეფესებამ. ასევე გამარჯვებული გამოვლინდა საცურაოსთან დაკავშირებით შენის რეაბილიტაციაზე. ჩავარდა ბრილისას ხიდი, ტენდერში არ შემოვიდა არავინ, სამწუხაროდ შევაბრუნეთ და ხელმეორედ გამოაცხადეთ ტენდერი. ეხლა მთავრდება 19-ში დამთავრდება ქალაქის შიდა გზები, ასფალტისა და ბეტონის გზები. დაახლოებით 700,000 ლარამდე დაიხარჯება, 24 ქუჩა გაკეთდება და მოასფალტება მოსავლეს ახალგაზრდა სისხლის შეუერთდება ქუთაისის ქუჩას. ზაზა მეფარიშვილი ტყიბულიდან თერჯოლაში გაემგზავრა, ის ანალოგიურ შეხვედრებს იმერეთის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში გამართავს.